ბექა მახაჭაძე, აპლოდისმენტები. აბა ჯობა რომ დაგამახსოვრდა შენ და არა მარტო შენ და კიდე ბევრს, იმიტომაც არის ბექაც კლაბ შოუში, კლაბ მე იქაც ვნახე ბექა და გადავირიე ისე მომეწონა. აი ესე. ილოცავ. ძალიანაც კარგი. როგორ ახარ ბექა? კარგად, შვენივრად. ძალიან კარგი. ეხა 1000 ლარის გარეშე არ წახვიდი აქედან. არ გადამრიო იცოდე ეხა, ხო? შენ რამეს ყიდვა ხო არ გინდა ისეთი კაი შეკრული 06 ან რაღაც ეს. არა, აქ მოგების შემთხვევაში ოჯახს მივუტანო და ოჯახი იყიდეს ალბათ 06. 06. ნახოთ. წარმატებებს გისურვებთ. ხო, მე წარმოშობით თუ არ კი, ბათუმელი ვარ. კი, ძალიან მაგარი ბიჭი ხარ შენ ვიცი. მაგრამ დღეს რა პროგრამა გაქვს ეს ჩვენ არ ვიცით. ცოტა ხომ არ ნერვიულო, ბექა? რატომ? და არ ვიცი. შეგვიძლია დავიწყოთ? დავიწყო? წარმატებები. აბა შენ იცი, მოემზადე. 1 2 3. ესე იგი, ასეთ სიტუაციას წარმოგიდგენთ. ბიჭმა დაპატიჟა გოგო პაემანზე, ტბაზე. ნავით. ოპ. შუბადუბა, შუბდუბა. კარგი იყო. ჯაზი უმღერა. კარგი იყო. შეირჩია. კარგი იყო. მოულოდნელი ის იყო რეაქცია. გადასვლა იყო კარგი. ბაყაყის. კარგია. 50 ლარი შენია, ბექა, კარგი დასაწყისია. სხვას არც ველოდი. ვაგრძელებთ. ხო. აბა? ისევ ნავში ხარ? აბა სხვა პასუხსაც არ ველოდი. არა. სხვა სიტუაციაა. მზად ხარ? კი. წავიდა. ენა მოსლექილი ზორო. როგორი? მოსლექილი. ჰა! დოლო! გაგვაქცია ეხლა. ესე არ შეიძლება რა ეს. ეს იყო ზეწოლა ჟიურიზე რა არის. დაგვესხნენ, თავს დაგვესხნენ ორმი. როგორ ზორო როგორ? ბექა როგორ? დოლო. ნუ ეხლა მოაქვნათ. ანუ ესეთი მარტივი ხუმრობა იყო, რომლის ბოლოც გასაგებია, მაგრამ მაინც გეცინება რა. ეგ გადაუხდი შენ გასლავს. აი მე ძალიან მაგარი იყო. 100 ლარი შენია ბექა. კარგი იყო. იშ. ხო ორნი ხართ ხო მოსული? შეგაიყარე. აბა 3 2 1. როგორ ნადირობს ნიანგი წყალში? მარტივი არის. აუ რა კარგი, აი მარტივად ყველაფერი და მარტივი რაღაცეებით გვაცინებს. ძალიან მაგარია. 200 ლარი შენია. აპლოდისმენტები მეგობრებო. მარტივი. აა კარგი იყო. 200 ლარი გვაქვს, წინ 400 ლარია, რა თქმა უნდა ვაგრძელებთ. გაღინება რთულდება. აბა, ნახოთ. 1 2 და 3. სიტუაცია რემბო სახლში. ალო? ხო. მოვდივარ, ვის ვეომებით? აჰა, კარგი. დან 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 დირა დირა დან დან და დარა დარა დინ დან და დან დან და პა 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 პა. აჰა. წავედით. დამელოდეთ. პირდაპირ გეტყვი ჩვეულებრივი კომიკი ხარ რა. აი ძალიან მაგარი, ძალიან. ძალიან მაგარი. 400 ლარი შენია, აპლოდისმენტები. აა, კარგია. წინ 1000 ლარია, დარწმუნებული ვარ, რომ შენია. მაგრამ მაინც დილობის ამბავია უნდა კითხო. აგძელებ? რემბოს. ვაგძელებ. დამელოდეთ. აგძელებს. თქვენ დაწმუნდით. დამელოდეთ მაგარი იყო. ერთი. აბა გავ. აბა. ერთი. ორი. სამი. სამურაის ძალიან ბასრი ხმალი. კინგ. ფუქ. ფინგ. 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 ძალიან მაგარი. ვეღარ მოვიწვინე, ბოლოში ვეღარ მოვიწვინე. აი. რა იყო? დამთავრება რა იყო? ეს გაიშალა და რა? და მე გაართულა, იგი ამაზე შევიკავე ციცილი, მე ამაზე ვეღარ შევიკავე სულ. გაიშალა და რა მაგარი იყო? რა შეიძლება რა გაიშალა და რა? მარტივი იუმორია, მარტივი იუმორია. არა, მართლა ეს არის მიმდინარეობა მარტივი იუმორი. მართლა სერიოზულად. დაიყარა მე ასაკეთებ. მაინტერესებს რა, ეხლა აღარ გააგრძელებ. არაფერი. დაიყარა ბიჭო. მე ასე ვაწეპებდი და მე ასე ვაკეთებდი. კიდე გააქვს რამე? გაჩვენებთ თქვენ 1000 ლარი შენია. 1500 ლარზე წავიდა. 1500 ლარზე. შენ იხდი, მე არ ვიხდი. იხდი? კი. არა, გადაცემების ფორმატს ვარღვევთ, სწორე? სწორე, არ გვენანება ნამდვილად. მაგრამ და დიდი სიამოვნება. 1000 შენია, ეხა უფასოდ რაღაცა. უფასოდ რაღა, ეხა 1000 ლარი მოიგე ეხლა. უფასოდ გაიმეტე ეხლა. ეს პარიკი რისთვის გინდოდა მართლა? ეხლავე? აი, წარმოვიდგინე. ეს პარიკი უნდა დაშლილიყო ალბათ. აბა, მეგე, შენია. სხვა დონეა ანუ წარმოვიდგინეთ ასეთი სიტუაცია, ნუ ქალი ეხლა ვიცით ჩვეულებრივად გავისაუბროთ. ხო, ჩვეულებრივად ქალი ყველა ანუ ნებისმიერ სიტუაციაში მაინც ქალია, თუნდაც თვრალი. წარმოვიდგინეთ თვრალი ქალი. ხო ბოლოს რა გადაისწო. და ბოლოს წარმოიდგინეთ ფიზიკოსი მამაკაცის კვერცხები. всё. მორჩით. მეტი რაღა გინდა რა. 1000 ჩემი პალავა, აბარა. ძალიან მაგარი. აი, ამოვიდა, ჩემი ამოვიდა. აა, ილოცავ. ბეკა კიდე მოდი რა. ახალ წელს ასევე და მოდი კიდე, მოდი. ხო. გელოდები, ჩვენ ამ სცენაზე გელოდები. კლაბ-შოუში, კლაბ-შოუში ხო მე არ ტოვებ და არ გამოვტოვებ. 11 საათზე ბექა მაჭაღაძე. აპლოდისმენტები. მახაჭაძე უკაცრავად. დიდი მადლობა ბექა. კლაბ-შოუში ვნახავ, აქაც გვესტუმრე კიდევ. აუცილებლად ძალიან დიდი მადლობა. ბებიო. ო!